თბილისი საქალაქო სასამართლომ გუშინ გუიანღამით რუსთავი ორის მენეჯმენტის შეცვლის გადაწყვეტილება მიიღო და სამაუწყებლო კომპანიის დროებით მმართველებაც დავით თვალიდარევა საყევარიშვილი დაინიშნა. არსებობს საფრთხე, რომ შპს სამაუწყებლო კომპანია რუსთავი ორის თანამშრომელთა კონცენტრაცია და საქმიანობის მიმართულება ძირითადად გადატანილი იქნეს მხოლოდ და მხოლოდ არსებული დავის გარშემო საკითხების გაშუქებაზე. ეს არა მხოლოდ უარყოფითა დაისახება საწარმოს რეიტინგზე და მის ფინანსურ საკითხებზე, არამედ შექმნის სერიოზულ საფრთხეს, რომ მედიამ დაკარგოს თავისი ძირითადი როლი და დანიშნულება, იდგეს საზოგადოებრივი ინტერესი სადარაჯოზე. ასე ახსნეს საკუთარი გადაწყვეტილება თავაზ ურთმელიძე. განჩინებაში სასამართლო ასევე მიუთითებს, რომ საზოგადოებრივი ინტერესის საკითხებზე ინფორმაციის გაშუქებისას გამოყენებული უნდა იქნეს ობიექტური და სამართლიანი რეპორტაჟის მეთოდი. თამაზ ურთმელიძის განჩინება გუშინვე შეაფასეს რუსთავი ორში. ნიკა გვარამიამ გადაწყვეტილებას სრულიად უკანონო უწოდა და განაცხადა, რომ ისინი ტელეკომპანიის დათმობას არ აპირებენ. ამ განჩინებას აქვს სულ ორსიტყვიანი შინაარსი: დიქტატურა დამყარდა. საქართველო იმყოფება ჭკუიდან გადამწდარი რუსი ოლიგარქის ბიძინა ივანიშვილის დიქტატურის ქვეშ. გადაწყვეტილებაში სრული სერიოზულობით მოსამართლე ურთმელიძე ასაბუთებს, როგორი უნდა იყოს რუსთავი ორის სარედაქციო პოლიტიკა. სწორედ ეს არის ერთადერთი საფუძველი, რის გამოც ვიცვლებით მეც და კახადამელიაც. შეგახსენებთ, რომ ჩვენ არც ერთი არ ვაყალიბებთ ამ არქის სარედაქციო პოლიტიკას.